მომწევნო გოგავარდანია. სცენაზე გასმომდე ის ძალიან ნერვიული. ძალიან ნერვიული ვარ გოგა. არ ნერვიული. ერთი წუთით ახლა ესე არ გვაწყობ. შეისუნთქე? შენ არ დაწახო, შენ სანამ არ მოდუნდები. ესე რაკეთებს? ასე გაუშვა ნეგატიური ენერგია. სადა ზიად? მე გვერდი დაწხარ გოგა. აბაშა. გამარჯობა. გამარჯობა, მე ვარ გოგა ვარდანია. ხერი ვარ ირაკლი, ფერცხლავას, ლონდონ, პარიზი. კარგი, მიდი. გოგა, ვინმე უთქვამ შენთვის რომ კარგად მღერი? მაგრამ მე მგონია რომ შენ კარგად ვერ მღერი. შეიძლება შენთან სახლში იმღერო, მეგობრებთან იმღერო, მაგრამ სცენაზე სიმღერას ძალიან მაგარი მონაცემები ჭირდება და არა გაქვს შენ ესეთი მონაცემები სამწუხაროდ რა თქმა უნდა. როგორც ჩვენ ვართ ლონდონიდან პარიზიდან შორს დაახლოებით ისევე შორს ხარ სიმღერისგან. არასწორად მღერი ხარ თავიდან ბოლომდე. გოგა, 4 არა გაქვს როგორც ბოდი. 4 არა გაქვს გოგა, ბოდი. ლონდონ პარიზულმა სიმღერამ რბილად რომ თქვა მოწონება ვერ დაიმსახურა. გოგა, გოგა. გოგა, თელი დარბაზი აყვა შენ სიმღერას. გოგა სახლში ბრუნდება.